მოგესალმებით, ამ ვიდეოში განვიხილავთ ისეთ ბრენდს, როგორც გახლავთ Xus-ი, ალბათ ბევრმა თქვენგანმა არ იცის ეს ბრენდი. შეგახსენებთ, რომ იგი გახლავთ უკრაინული ბრენდი. იგი გამოირჩევა იმით, რომ თავის ფასში და თავის სეგმენტში აქვს საკმაოდ კარგი მონაცემები და საკმაოდ ხარისხიანი პლანშეტი გახლავთ. სანამ ის ტექნიკურ მახასიათებლებზე გადავდოდოთ, გავესმოთ მის მატერიალურ დეტალებს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ გახლავთ მისი კორპუსი მეტალის. შესაბამისად, საკმაოდ შედარებით მძიმე გახლავთ სხვა პლანშეტებთან შედარებით, გახლავთ 629 გრამი, მაგრამ მიუხედავად ამის, მძიმედ მაინც არ გამოიყურება იგი. აქ გახლავთ სპიკერი, კამერა, ჩართოგათშვის ღილაკი, ხმესამწევი დამწევი ღილაკი. აქ გახლავთ reset ღილაკი, ანუ თუ რაიმე დაყონება იქნება ჩვენს პლანშეტს, ან ასე ვთქვათ, გაჭედავს, იმ შემთხვევაში შეგვიძლია აქედან დავარეზეტოთ. გვაქვს მიკროფონის აქედან პორტი, გვაქვს USB პორტი, გვაქვს 3.5 მმ-იანი ჯეკის პორტი, სადაც შეგვიძლია ჩავაერთოთ კურსასმენები და მოვუსმინოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან საჭირო და გამოსადეგი, რაც გახლავთ ამ პლანშეტს აქვს ის, რომ შეგვიძლია მასში მოვათავსოთ სიმბარათები. იგი გახლავთ ორ სიმბარათიანი, აქვს პირველი სიმკარტის და მეორე სიმკარტის ჩასადები. იგი მუშაობს როგორც GSM-ის სიხშირეზე, აგრეთვე WCDMA-ის სიხშირეზეც. აქ გვაქვს მეხსიერების ბარათი. მისი მეხსიერება შეადგენს 16 გიგაბაიტს, ჩაშენებული მეხსიერება გახლავთ 16 გიგაბაიტი. დამატებით შეგვიძლია 32 გიგაბაიტიანი მეხსიერების ბარათით გავზადოთ მისი მეხსიერება. ახლა ეს დავაფაროთ და გავაგზავნოთ საუბარი. ეკრანის ზომა გახლავთ აი აქ როგორც ხედავთ 9.7 დიუმი დიაგონალზე. აქვს 3G-ის მხარდაჭერა, შეუძლია 3G სიხშირეზე იმუშაოს ძალიან მარტივად. მის ეკრანის ტიპი გახლავთ IPS-ის ეკრანის ტიპი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო ეკრანის ტიპია ზოგადად. პლუს ამას რეზოლუცია გახლავთ 1280x800 პიქსელზე, რომელიც არც თუ ისე ცივი რეზოლუცია გახლავთ, ასე გამოიყურება მისი მენიუ. ეს არის აპლიკაციები, რაც მას სტანდარტულად მოყვება. დამატებით, რა თქმა უნდა, ჩვენ სურვილისამებრ რასაც გინდა ჩავწერთ, ამაში არანაირი დაფიქრება არ გვექნება. უკანა კამერა აქვს 5 მეგაპიქსელი, წინა კამერა არის 2 მეგაპიქსელი. შეგვიძლია ვნახოთ კამერა, თუ როგორ გამოიყურება. კამერის ინტერფეისი. შეგვიძლია მაგალითისთვის ვნახოთ ეს დეტალებიც. საკმაოდ ნორმალური ხარისხის სურათებს იღებს, რა თქმა უნდა არ არის გამორჩეული და განსაკუთრებული, მაგრამ ისეთი ხარისხის სურათებს იღებს, რომ გარჩევა არ გაგუჭირდება არანაირად. მის ეკრანის ზომიდან გამომდინარე მოსახერხებელი არის და რაც თავარია, კარგია ინტერნეტში სამუშაოდ, ფილმების საყურებლად, არანაირი დაბრკოლება არ შეგვექმნება აბსოლუტურად. სენსორიც მუშაობს აბსოლუტურად გამართულად ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე. ასე გამოიყურება. რაც თავარია, მას მოყვება ქარხნული დამცავი, რომელიც თავიდანვე აკრავს მას ქარხნულად. ვნახოთ მისი აქსესუარები, თუ რა აქსესუარები აქვს მას. შეგვიძლია გავიცნოთ. აი ასე გამოიყურება მისი აქსესუარები. აქ არის პატარა რეკომენდაცია Xus-ისგან. ეს გახლავთ ეკრანის საწმენდი, რაც მას მოყვება. გახლავთ ციგნაკი, სადაც შეგვიძლია გავიცნოთ აბსოლუტურად ყველა დეტალს და ეს გახლავთ საგარანტიო ტალონი, სადაც გასათვალისწინებელი არის ის საკითხიც, რომ საგარანტიო ტალონი არის განმარტებული ქართულ ენაზეც, ანუ მისი საგარანტიო პირობები ვრცელდება, რა თქმა უნდა, საქართველოშიც. აი ესე გამოიყურება ქართულად. შეგვიძლია გადავდოთ
ყურსასმენები, რომელიც პლანშეტების უმრავლესობას ფაქტიურად არ მოყვება, როგორც აქსესუარებში, მხოლოდ მოყვება USB და დამტენის თავი ყველა პლანშეტს. ეს დამტენის თავი, რა თქმა უნდა, ასე გამოიყურება. გახლავთ USB კაბელი და ეს გახლავთ შეიძლება ბევრ თქვენთაგანს ალბათ USB კაბელი გონა ესეც, მაგრამ ვინც არ იცით, გეტყვით ეს არის OTG კაბელი, რომლის საშუალებითაც საკმაოდ ბევრი საინტერესო ფუნქციის გაკეთება შეგვეძლება, ბევრი კარგ რამეში გამოყენება და თუ აგიხსნით თუ რა შეგვიძლია ამის გამოყენება, მანამდე ეს დავხუროთ, ხუთი აღარ გჭირდება. გავაგრძელოთ მის ტექნიკურ მახასიათებლებზე საუბარი და ვიტყვი იმას, რომ იგი მუშაობს საკმაოდ ძლიერ პროცესორზე, quad-core პროცესორზე, 4 ბირთვიან პროცესორზე, სიხშირე გახლავთ 1.3 GHz, Cortex A7-ის პროცესორი გახლავთ ეს პროცესორი, გრაფიკული წამკითხველი გახლავთ Mail 400 MP4, რომელიც აგრეთვე ცნობილი გრაფიკული წამკითხველი გახლავთ და ანუ თამაშებს თუ ჩავწერთ, არანაირი გაბრკოლება არ გვექნება, მიუხედავად იმისა, რომ არ აქვს 4 ბირთვიანი პროცესორი, კაცრავად უფრო სწორად 4 ბირთვიანი ვიდეო წამკითხველი, მაგრამ მონაცემები საკმაოდ ძლიერი აქვს. მისი ოპერატიული მეხსიერება გახლავთ 1 გიგაბაიტი, ბატარეა გახლავთ 4000 მAh, მისი ეკრანის ზომიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჭირდება მას ბატარეა და ბატარეის ზომაც შესაბამისად დიდი გახლავთ. ამაში შეზღუდულები არ ვიქნებით და თავის ეკრანის ზომიდან გამომდინარე ელემენტი საკმაოდ დიდხანს გვიძლებს ამაში არანაირი დაყოვნება არ შეინიშნება. რაც შეეხება ახლა გავეცნოთ ამ კაბელის შესაძლებლობებს, ამ კაბელის საშუალებით შეგვიძლია ძალიან ბევრი საინტერესო კარგი ფუნქციის, ასე ვთქვათ, შემუშავება. უბრალოდ ეს კაბელი შევაერთოთ USB პორტში. ეს შევაერთოთ და მაგალითისთვის გაჩვენებთ მაგალითად რისი გაკეთება არის შესაძლებელი აი ამ კაბელით. მაგალითისთვის მე ავიღე სპეციალურად თქვენთვის მაუსი, კომპიუტერის მაუსი, ეს გამოიყურება. შეგვიძლია შევაერთოთ როგორც ხედავთ, მაუსი ჩაირთო, განათდა, კვება აიღო პლანშეტისგან, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად ჩვენ შეგვიძლია აი მაუსის კურსორიც გამოჩნდა, შეგვიძლია ძალიან მარტივად ჩვენს პლანშეტში შევიდეთ ორგანული დაბრკოლების გარეშე ნახოთ მაგალითად ნებისმიერი თუნდაც about ტაბლეტის შესახებ. შეგვიძლია შევიდეთ ნახოთ ჩავთოთ Wi-Fi. ორგანული დაბრკოლების გარეშე გამოვიდეთ, გავხსნათ multitasking-ი, გავთიშოთ. აგრეთვე შესაძლებელია OTG კაბელის საშუალებით შევაერთოთ კლავიატურა და მარტივად და სწრაფად დავწეროთ ტექსტი. აქ გაჩვენებთ დარეკვას, ესე გამოიყურება Chrome interface-ი. არც ამაზე არ გვაქვს პრობლემა, აქედან შეგვიძლია ძალიან მარტივად ავკრიფოთ და დავრეკოთ შესაბამისად. აგრეთვე OTG კაბელის დადებითი მხარე რაც გახლავთ, ძალიან ბევრ ადამიანს ალბათ თავის ფაილები აქვს flash მეხსიერებაზე, მაგალითად თუნდაც სტუდენტებს, თუნდაც არ არის გამორიცხული ნებისმიერ ადამიანს, შეგვიძლია შევაერთოთ აქ flash drive-ი და ნებისმიერი ფაილი, რაც იქ გვაქვს, გადმოვიტანოთ პლანშეტში ან პირიქით პლანშეტიდან გადავიტანოთ flash მეხსიერებაზე. მოკლედ, ასე გამოიყურება აღნიშნული პლანშეტი, ბოლოს განხილვის ბოლოს დავამატებთ იმას, რომ მიუხედავად მისი ეკრანის ზომის და იმის, რომ იგი გახლავთ მეტალის კორპუსის, არც თუ ისე მძიმე გახლავთ ხელში, ფასისა და სეგმენტთან შედარებით არის საკმაოდ
უკეთესი კიდევ შედარებით, ვიდრე შეიძლება იყოს თავის ფასთან და სეგმენტთან შედარებით. გახლავთ მეტალის კორპუსის, აქვს საკმაოდ გამძლე და ძლიერი ბატარეა, აქვს 4 ბირთვიანი პროცესორი, აქვს 2 ბირთვიანი ვიდეო გრაფიკული წამკითხველი და ამაჩქარებელი, რაც ძალიან საინტერესო და კარგი გახლავთ ჩემი აზრით. დღევანდელი ვიდეო ამით დავასრულეთ. სულ ეს იყო. დიდი მადლობა.